ამ ტყუპში ჩამოყვანილი იქნა სასწრაფო დახმარების მიერ, აღინიშნება ჭრილობა ბარძაყის უკანა ზედაპირზე. სისხლმდენი, ჩაუტარდა პირველი სამედიცინო დახმარება, ამ ეტაპზე სადანში ჩერებულია, თუმცა ავადმყოფის მდგომარეობა შეყო მძიმე, რადგანაც დაზიანებულია მკიდვრის მთავარი სწრაფობითი ნერვები, რაც აჭიროებს სასწრაფო ჩარევას. სისხლის დანაკარგი დიდია თუ გაქვთ ინფორმაცია? ამ ეტაპზე ჩვენ არ შეგვიძლია ზუსტად შევაფასოთ რამდენი დანაკარგი, იმიტომ რომ არავინ არ მოყვა და არ ვიცით შესაბამისად დანაკარგის რაოდენობა, თუმცა ჩაუტარდება ყველა საჭირო ლაბორატორიული გამოკვლევა და თუ ნაჩვენები იქნება გადაესხმება სისხლი და მისი კომპონენტები. სიცოცხლისთვის შეუთავსებელი თუ არის ეს ჭრილობა? არა, ამ ეტაპზე დაზიანებას და თვითონ მდგომარეობას არ არის საშიში სიცოცხლისთვის. თუმცა ჩვენ 24 საათის რეჟიმში დავაკვირდებით და შესაბამისად ჩავერევით სასცენების მიღებას.